Ya Rom sam milyon larze met egirebule biz eksas ormuzdat kutmet yatasi kolopi uakcizo tambakos nazarmi ikna çamurtmeuli. Ay tarmo vidginot rom şegizliyat kven rom koveli ati kontrabanduli sigaretidan erti asetvat gamoiçirot. Anu ati procentit rom iqos tkveni mushaobis asetvat shedegi გამოდის 30 მილიონი ლარის კონტრაბანდული სიგარეტი შემოდის საქართველოში. მაგრამ ეს არის აბსოლუტური ასე ვთქვათ ფანტასტიკის სფერო. 1%-იც რომ გამოიჭიროთ თქვენ კონტრაბანდა და ვიცით რომ მომდებულია მთელ ქუჩებში და ახლა რომ ყედიანი გრუბლიჩი თუ ბათუმში თუ სხვაგან ეს გადამყიდველები, მაგრამ თვითონ შემომტანებს კიდე სხვა სხვა სახის დევნა ჭირდება. 1%-იც რომ გამოავლინოთ კონტრაბანდა თქვენ, ეს არის თუ ამოვალთ ამ 3 მილიონიდან, ეს არის 300 მილიონ ლარიანი ბრუნვა. ეს არის კატასტროფა. აი მე მაინტერესებს შეკითხვა, რა რაოდენობის კონტრაბანდული სიგარეტი შემოდის საქართველოში? თუ კი თქვენ 3 მილიონისას, ასე ვთქვათ, მილიონის ჩამოართვით გასულ წელს. მეორე კითხვა, საშინელი მდგომარეობა ფიზიკური პირის ქონების გადასახადთან დაკავშირებით. ბომბზე ზის, თუ შეიძლება ასე ითქვას, მთელი მოსახლეობა. 2004 წელს მიღებული კანონის შემდეგ შემოსავლები გაიზარდა 10 ჯერ. 10 ჯერ, ეს იმას ამისას, რომ 10 ჯერ გავამდიდით, მაგრამ 2004-დან შედარებით ინფლაცია იყო 167%, ფასები გაიზარდა 3 ჯერ. ქონების გადასახადი ფიზიკური პირებისა ფიზიკური პირების ქონების გადასახადი, როგორც ისეთ, გაიანგარიშება ოჯახზე. საკმარისია ოჯახის ორი წევრი მუშაობდეს და ელემენტარული შემოსავლები ჰქონდეს, რომ მან უნდა გადაიხადოს ვინის ავტოფარეხის მიწის სოფელში რაღაცა მამაპაპისგან მიღებული ასე ვთქვათ ქონება აქვს და ადამიანებმა არიციან და ფაქტობრივად აი ჩამოსართული ბინების რაოდენობა რო გიწერიათ იმ კატეგორიებში შეიძლება აღმოჩნდეს ათეულ ათასობით ჩვენი მოქალაქე. უკაცრავად კიდე 30 წამი. 3 წელიწადია გეუბნებით რომ შემოიტანთ ცვლილებებს ქონების გადასახადში. ფიზიკური პირის ქონების გადასახადის ასე ვთქვათ შეცვლა არის სასწრაფო და გარდაუვალი. მე გამოვიტანი კანონ პროექტი, ყველას მოეწონა, ყველას, კომიტეტშიც და პლენარულზეც. ოღონდ ასეთი რამ თქვეს, აი ახლა გაზაფხულზე შემოაქვს ფინანსთა სამინისტროს მქონებასთან დაკავშირებითო. სად არის ეს კანონ პროექტი? მადლობთ. ბეჟა ცაქაძე, ეკა სეხაშვილი. მოგესალმებით, ბატონო ლაშა. ისურვებ წარმატებებს, ჩვენ მოვისმინეთ ეს.